მან თითქმის შლახაგაზრდები. და არ ვიცი, ესეთი აპოდისმენტები და ესეთი არ ვიცი, ესეთი მხიარული ახალგაზრდები кайხანია არ მინახავს. ესეთი არა ჩვენ პუბლიკა ძალიან ცოტა ადგილას ამოხდია და ძალიან ძალიან ხვალს უკვე არ ჩამოს. ჰოტელების მეორე ჩემთვის უცხო არ არის პიროვნულად არ ვარ ბოთში. რა შეიძლება ვთქვათ, განწყობა საერთოდ ძალიან ამაღლებული, იმიტომ რომ ძალიან კარგი სმენელია. მე იმედვიწყობ, რომ უფრო კარგი დარბაზი იქნება ბოთს და უფრო მეორე ხალხი იქნება. მნიშვნელოვანი ეს რომ მასშტაბური ღონისძიებები ჩატარდა ჩვენს ქალაქში და ცოტა იყოს წინა წლებში ამ მხრივ მოიყვანები, რამეთ რომ თქვენ იცით, რომ ჩვენ ძალიან ასეთ ფაციალობის განის დარბაზებით და სცენის. მაგრამ უფრო ყველა მიცის, ჩვენ დაახლოებით 12 მილიონი ტრანსფერი მივიღეთ ცენტრალური ხელისუფლებისგან და მე შევფერდი ხალხს, რომ 23 ნოემბერს, 23 ნოემბერს ჩვენ გავხსნით და ლენს გავჭრით ჩვენი ახალი თეატრი.